მარათონის სიცოცხლის გადასარჩენად ქალთა ჯანმრთელობისა და კეთილდღეობის კავშირი ჰერას ინიციატივით 10 ივნისს ტბის ტერიტორიაზე აქცია გაიმართება, რომლის ფარგლებშიც მოეწყობა რბოლა, მსვლელობა და ნიაზ დიასამიძის საქაველმოქმედო კონცერტი. მარათონის საშუალებით ხდება ძუძუს კიბოს წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ მოსახლეობის ინფორმირებულობის ზრდა. კიბოთი გამოწეული სიკვდილიანობის რაოდენობით საქართველოს წამყვანი ადგილი უჭირავს ევროპაში. ორგანიზატორები აცხადებენ, რომ ამის მიზეზი ინფორმაციის ნაკლებობაა. საქართველოს მარათონის სიცოცხლის გადასარჩენად დაიწყება 5 საათზე რეგისტრაციით, მონაწილეობით არეგისტრაციით, ღონისძიების მაისურების გადაცემით. მონაწილეობა არის თავისუფალი, ყველას შეუძლია დაესწროს, ვისაც სურვილი აქვს, რომ მიიღოს მონაწილეობა მარათონში. 6 საათზე დაიწყება მსურველთა სირბილის ტური, კუსტბის ირგვლივ და 7:30-ზე იწყება მსვლელობა.